გამარჯობა, ჩემო კარგებო, ეხლა ვართ კონში შილდერ გასეზე. მივდი ვართ ფიტნესში და ნახეთ აქ რაღაც გამოფენა. როგორი სურათების გამოფენა. მომწონს ძალიან. დღეს არის შაბათი, 4 მარტი გერმანიაში და ცოტა მაღაზიებში მინდა შევიარო და შემდეგ ფიტნესში მივდივარ. აბა დროებით. Дрес шабат дрея, твамети марти. Германий строит, сагамос, швидис на хевария. Эха давит ред варчище. Урчит. Тренингста, эхла мюдиорт ресторанши. Рураиме мивиртват ძალიან გშია. Макрам ძალიან карги иго фитнеши тренинги. Титкос тавидан давибале. Ყოველთვის ესეთი შეგრძნება მაქვს ხოლმე. Ველოდები ანდრიას როდის გამოვა. Ხა უნდა ჩაიცვას რომ გავიდეთ გარეთ. Მე უკვე ჩავეცვი და ველოდები აქვე ფიტნესის მოსაცდელ ადგილას. Ესე გამოიყურება ფიტნეს სტუდიო. Ნახეთ, თითქმის აღარავინ აღარ არის. Ой, дружец, модыш. Hat gut getan das Training, oder? Ги, ваза шөн. Ай ყოველი ტრენინგის შემდეგ აი ეს შეგრძნება მიყვარს, რომ თითქოს მეორედ დავიბადე. Могли чему каргебо, ехла моведит лостериаში, нахეთ, როგორც ხედავთ. Да მოვდივართ ფიტნესიდან, მე და ანდრიასი ძალიან-ძალიან გშია, ძალიან. Да გვინდა რომ ჩვენი საყვარელი სპაგეტი ვჭამოთ. ჩვენი საყვარელი მაკარონი. ძალიან გშია. Guten Appetit. Лостериаში და ნახეთ რამდენი ხალხია. ხალხი ელოდება კიდე რომ დაჯდეს, მაგიდები არ არის თავისუფალი.
სასმელები უკვე მოგვიტანეს და ველოდებით ჩვენ პასტას. ნშოს. გაუმარჯოს. ნახეთ ახლა მოგვიტანეს ჩვენი აკარონები, ჩვენი პასტა. ნახეთ რა გემრიელად გამოიყურება ისპანახთან და გრანაპადანოსთან ერთად. ეს არის ანდრიასის რიგატონი გორგონცოლათი. და ეს არის ჩემი შპინატით და გრანაპადანოთ გემრიელად მერთვით. მოკლედ ვერა გიხწერ ჩემო კარგებო რა გემრიელია. აი ვერა გიხწერ. ძალიან გემრიელია ჩვენი პასტა. ძალიან, აი პირში როდნება ისეთი პასტა. ძალიან კარგად მივირთვით მე და ანდრიასმა. და ახლა ველოდებით რომ გადავიხადოთ. ძალიან ძალიან გემრიელი პასტა იყო. ხასიათიშმეტია. ახლა გადავიხდით და მივდივართ სახლში. ძალიან ბევრი ხალხი ყავდა, საკმაოდ ხმაურია, მაგრამ ყოველთვის გვიყვარს აქ მოსვლა. ახლა გამოვედით შემოკარგებო ლოსტერიიდან. ძალიან გემრიელად ვივახშმეთ, აი ძალიან გემრიელად და შემდეგ მინდა სახში რომ მივალთ გაჩვენოთ თუ რა ჩდება ორ ადამიანზე გერმანიაში, აი ნორმალურ რესტორანში რომ შეხვიდე ორ კაცზე. გაჩვენებთ აუცილებლად ასევე ჩექსაც თუ რა გადავიხადეთ. ახლა მე და ანდრიასი მივდივართ მეტროთი სახლში. ნახეთ რამდენი ხალხია. აი ეს არის ჩემო კარგებო. ლოსტერიას აი იმ რესტორნის ჩეკი, სადაც დღეს მივირთვით მე და ანდრიასმა მაკარონი, ძალიან გემრიელი და რო გითხრათ ახლა ეს 5 ვარსკვლავიანი რესტორანია და რაღაც ძალიან ძვირიანი თქო, არა. ეს არის ძალიან ჩვეულებრივი ნორმალური რესტორანი, სადაც გერმანელები თქვათ შაბათკვირას საჭმელად გადიან და ორ კაცზე გადავიხადეთ 31 ევრო და 55 ცენტი. ანუ მე შეუკვეთე ლუდი ანდრიასმა კოკაკოლა, ლუდი ღირდა 4 ევრო და 10, ანდრიასის კოკაკოლა 3.95 და მაკარონში თითოში 11 ევრო და 75 ცენტი გადავიხადეთ და ჯამში 31 და 55. აქ ყოველთვის უტოვებენ ხოლმე მიმტანს, ცოტა ფულს ყოველთვის ჩუქნიან და ანდრიასმა 35 ევრო დატოვა, 3 ევრო ნახევარი დაუტოვა საჩუქრად. ასე რომ ფიქრობ, რომ ეხლანდელ ფასებთან შედარებით ეს არ არის ძვირი და ძალიან ძალიან გემრიელი მაკარონი იყო. ვინც აქ ცხოვრობს გერმანიაში, აუცილებლად ესტუმრეთ ლოსტერიას, ვინც არ იცნობს აი ამ რესტორანს და მირთვით აუცილებლად მეცალუნე შპინატში და რიგატონი გორგონცოლათი. ძალიან ძალიან გემრიელია. მოკლედ ასე გამოიყურება გერმანიაში ფასები რესტორანში ორ ადამიანზე. ნუ აქ შეგვეძლო ახლა კიდე რა თქმა უნდა ნახთი შეაგვეღო, ანუ დესერტი ტირამისუ 7 ევრო ღირდა, რომელიც შეგვეძლო დესერტად აგვეღო, მაგრამ ეს უკვე იმდენად ნოყიერი ვახშამი იყო, დესერტი უკვე აღარ იყო საჭირო. თან ფიტნესის მერე ხა გესმით რომ ამდენი კალორიები ხა რაც ფიტნესში დავხარჯეთ აქ თუ ისევ ავინაზღაურებდით, რაღა აზრი ექნებოდა ჩვენს ტრენინგს ხო, ჩვენს ვარჯიშს. ასე რომ რა ვიცი, ფიქრობ რომ ეხლა რადგან ფასები ყველაფერზე გაძვირდა, ეს ძალიან ნორმალური ფასია ორი ადამიანისათვის ორ კაცზე. მე ძალიან მაინტერესებს ქართული ფასები და რა თქმა უნდა ქართულ ფასებს იმდენად არ ვცნობ, რადგან წელიწადში ერთხელ ჩამოვდივარ ჩვენ საქართველოში მე და ანდრიასი და საქართველოშიც ფასები წარმარა იცვლება. ძალიან მაინტერესებს რა ღირს აი კარგ რესტორანში რო შეხვიდეთ საქართველოში,
თბილისში რა ღირს ორ კაცზე სადილიან ვახშამი, რამდენი უნდა გადაიხადოთ. დაწერეთ აუცილებლად კომენტარებში, გამეხარდება ძალიან, რადგან მე თითოეულ კომენტარს ვკითხულობ. კარგად იყავით, შემოკარგებო.